თბილისსა და რეგიონებში დღეს საპროტესტო აქციები კვლავ დაგეგმილია. პროტესტის 164 დღეს თბილისში აქცია ორ ლოკაციაზე ჩატარდება. კერძოდ 19 საათზე პროტესტი ტრადიციულად საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაიწყება, ხოლო 20 საათზე აქციის მონაწილეები პარლამენტთან შეიკრიბებიან. ამერიკის პრეზიდენტი დონალდ ტრამპის ინფორმაციით ინდოეთი და პაკისტანი ცეცხლის სრულ და დაუყოვნებლივ შეწყვეტაზე შეთანხმდნენ. ამის შესახებ ტრამპმა სოციალურ ქსელში დაწერა. შეერთებული შტატების შუამავლობით ღამით ხანგრძლივი მოლაპარაკებების შემდეგ მოხარული ვარ განვაცხადა, რომ ინდოეთი და პაკისტანი შეთანხმდნენ ცეცხლის სრულ და დაუყოვნებლივ შეწყვეტაზე. ულოცავთ ორივე ქვეყანას საღი აზრისა და დიდი ინტელექტის გამოყენებას. გმადლობთ ამ საკითხზე ყურადღებისთვის, დაწერა ტრამპმა. ორი ქვეყანა ერთმანეთის წინააღმდეგ სამხედრო ოპერაციებს მიმდინარე კვირის 4 შაბათიდან ახორციელებდა. მას შემდეგ, რაც ინდოეთმა ქაშმირში მომხდარი ტერორისტული თავდასხმის პასუხოდ პაკისტანი დაბომბა. მარკო რუბიო პაკისტანის შეიარაღებული ძალების მეთაურსა და ინდოეთის საგარეო საქმეთა მინისტრებს ესაუბრა. ამის შესახებ ინფორმაციას BBC ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტზე დააყრდნობით ავრცელებს. სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებითვე მარკო რუბიო მხარეებს კონსტრუქციული მოლაპარაკებების დასაწყებად ამერიკის დახმარებად შესთავაზა. დიდი ბრიტანეთის, საფრანგეთის, გერმანიისა და პოლონეთის ლიდერები კიევში ჩავიდნენ უკრაინის მიმართ სოლიდარობის გამოსახატად. გერმანიის კანცლერი ფრიდრიხ მერცი, საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი და ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი კირ სტარმერი პოლონეთის პრემიერ-მინისტრ დონალდ ტუსკთან ერთად უკრაინის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის შეხვდებიან.